დღეს საგანგებო ფორმატში გადავწყვიტე მონოლოგის რეჟიმში რამოდენიმე სიტყვით მიმართო სახელმწიფო უწყებებს, ასევე გამცნოთ იმ საზარელი რეპრესიის შესახებ, რაც თავდაცვის სამინისტროში დაიწყო. მოგეხსენებათ, ჩვენ ადამიანთა ჯგუფმა, რომლებიც კარგად ვიცნობთ თავდაცვის სამინისტროში ჩაბუდებულ კორუფციას, ასევე გვაწუხებს ის, თუ როგორ იფლანგება ქვეყნის ბიუჯეტი და ამისთვის არის ესეთი შავი ხვრელი შექმნილი, რომელსაც ეგრეთ წოდებული დელტა ჰქვია. აღმოჩნდა, რომ იქ დაიბარეს ოფიცერი ლევან კობაიძე, ეს გააკეთა გენერალური ინსპექციის ხემძღვანელმა ბატონმა ხუციშვილმა, რომელიც იქ წამყვან თანამდებობაზეა, და მაისაშვილმა, და მას ეკითხებოდნენ თუ რა კავშირი ჰქონდა მიტინგთან. მე შეგახსენებთ, რომ ლევან კობაიძე არის 2008 წლის ომის დროს უსამართლოდ დაკავებული ადამიანი, გლდანის ციხე რეპრესია გამოვლილი ჯარისკაცი, რომელმაც რეაბილიტაცია შეძლო და ის დაიბარეს მხოლოდ იმიტომ, რომ ის არის ჩემი მეგობარი და მას აქვს ჩვენება მიცემული ბავშვების წამებაზე, რომლის ერთ-ერთი ხელისშემწყობი და ხელის დამფარებელი ამ უბედური საშინელი დანაშაულისა თავს აფარებს უშა ძოძუაშვილის უცხებაში, რომელსაც ეგრეთ წოდებული დელტა ჰქვია, რომელიც გარდა იმისა, რომ ყოველ წლიურად 28 მილიონს ართმევს სახელმწიფო ბიუჯეტს, ასევე იფარავს საშინელი დანაშაულის ჩამდენებს და დამფარველებს. ესენი არის მერაბიშვილის ორი გვამის ძებნაში დაკავებული პერსონები, ჭალებში დაკავებული, მაგრამ ამით დაინტერესებული და ამ ალიაქოთის თანამონაწილენი, და ასევე ომარ ბეგოიძე. იქ ასევე იმ დელტაში იმყოფება პერსონა, რომელიც ბატონი გიგიაძე, რომელიც გლდანის ციხის დარბევაში მონაწილეობდა და მამა ბასილი გამოათხრია ეკლესიიდან ფეხით. ამ ყველაფრის შემდეგ მე მინდა მიმართო ბატონ ჭეიშვილს, რომელიც ამ კანტორის, მე იმას კანტორაზე მეც ვერაფერს ვერ დავარქმევ, რასაც ის თავის თავს ასაღებს, ეს არის დიდი სიცრუე. მე მინდა მიმართო მისი დაცვის, ამ კანტორის დაცვის ხელმძღვანელს, ბატონ ჭეიშვილს. ალბათ თქვენ უნდა გცხვენოდეთ, იმიტომ რომ ყოველ დილით თქვენ მიბრძანდებით ამ უწყებაში, მათ შორის თქვენ ოპოზიციური წარსულიც გაქვთ და ერთი დრო იყო თქვენ აპროტესტებდით ამ მკვლელების არსებობა სახელმწიფო უწყებებში და დღეს ზუსტად მათი უსაფრთხოებაზე გიწევთ ზრუნვა. თუ გიფიქრიათ თქვენ მოვალეობებზე, თუ გიფიქრიათ იმაზე, რომ ეს საქციელი თქვენი მხრიდან ყველაზე რბილად რო ვთქვათ არასწორია და მიუღებელიც კი ამ მამაკაცებში, როდესაც ჯერ რაღაცა არ მოგწონს, ხოლო შემდეგ ამას შენი ბრჭყალებში მოვალეობებით იცავთ. თქვენი დამსახურება არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი, თქვენ ხართ ბატონი უჩა ძოძუაშვილის მეგობარი და ეს ყველაფერიც არის იმ კლანის ერთობის წევრი, რომელსაც უჩა ძოძუაშვილი შლის და თავისი ნათესავი ყავს ბატონი ჩაჩუა მიღებული სამსახურში. მკვლელების თავშესაფარი, ზონდერების თავშესაფარი, ფული სადაც თეთრდება, უბედურდება სადაც საზოგადოება, და კიდევ ერთხელ გეუბნებით გასაგონად, დელტა ნაცვლად 350 მილიონისა თუ 300 მილიონისა, რომელიც მისი დაარსების დღიდან დღემდე ქართული ბიუჯეტიდან გაწვენილია, არაფერს არ ქმნის. ის, რომ თქვენ კონტინგენტს ამარაგებთ ეგრეთ წოდებული ინვენტარით, ეს საკმარისი არ არის, იმიტომ რომ ჩემი ქვეყანა იმყოფება 20%-იანი ოკუპაციის პირობებში და აქ რეალურად დღეს საქართველოში გჭირდება ჩვენ ქართველებს მისი ბიუჯეტიდან გაღებული სახსრების შედეგი, და არცერთი ქვედანაყოფი დღეს საქართველოში მომარაგებული თქვენი ნაწარმით არ არის. აქვე მინდა მე რომ დავგმო უჩა ძოძუაშვილის მიერ არაერთხელ გაჟღერებული, ასე მოაქვს ჩვენამდე ინფორმაცია თვითონ დელტას თანამშრომლებს, და რა თქმა უნდა ჩვენ გადავამოწმეთ და მას ბახტაძესთან აქ მეგობრული დამოკიდებულება, ის რომ ფამილიარული ზეცახელით მოიხსენიებს ქვეყნის მთავარ პრემიერ-მინისტრ ბატონი ძოძუაშვილი და უძახის მას ბახტას, ეს კიდევ ერთხელ საშიში არის სახელმწიფოსთვის. ჩვენ გმობთ ამ შემთხვევას, გმობთ იმ შემთხვევას, რომ ამ კორუფციულ ჭაობში, სადაც 350,000 ლარის ღირებულების ცუდი მეტალი, რომელიც უსარგებლოდ შეიძინეთ, იმიტომ რომ გამორჩენილიყავით რაღაც რაღაცებს, დღემდე ვერ ჩამოწერეთ და მიუღებელია. ვისაწვება ეს ყველაფერი, ვეკითხები ფინანსურ პოლიციას, ვეკითხები აუდიტის სამსახურს, ვეკითხები უშიშროებას. დავაშანტაჟოთ ეს საზოგადოება, ვინც არის არმიაში, რომ იმიტომ რომ ისინი სწორ პოზიციაზე დგანან, დავაწინაუროთ მკვლელები და ზონდერები და ამ ყველას დაუნიშნოთ ხელფასი სიჩუმის მაგიერ. ეს არის დღეს უჩა ძოძუაშვილის ერთადერთი ნაწარმი, რომელსაც ის ქართულ საზოგადოებას აწვდის. მეტი არა.
პირველ რიგში მე როგორც მოქალაქე ამ ქვეყნის, როგორც თანარიგის ოფიცერი, როგორც რიგითი სამოქალაქო პირი და мама ასევე დავდგები იმ პოზიციებზე, იმ ხარ პოზიციებზე, რასაც ქვია ამოვქოლოთ ის ხველი, რომელსაც ამ შემთხვევაში ის შავი ხველი დელტა წარმოადგენს ქართული საზოგადოების ჯიბეზე და ქართული საზოგადოების კისერზე. გამომდინარე აქედან, ჩვენ უახლოეს მომავალში არაერთ საპროტესტო აქციას გავმართავთ, რათა ეს ყველაფერი შევაჩეროთ და პლუს ამას საჯარო ბიბლიოთეკაში, სააქტო დარბაში ჩვენ მოვითხოვთ, რათა მოხდეს ოფიციალურად საზოგადოების შეკრება და დავიწყოთ მოძრაობა იმის შესახებ, რომ ქვეყანაში აღდგეს სამხედრო ტრიბუნალი და სამხედრო პროკურატურა. და ამის შესახებ ჩვენ სამოქალაქო საბჭო დავიწყებთ ომის და თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე დანაშაულების საჯარო გამოძიებას. და ამას ჟურნალისტების მეშვეობით საზოგადოებას წარუდგენთ. მე მინდა მივმართო უჩაძო ზუაშვილს, რომ დრო არის მან უკვე თავისი ცოდვები საზოგადოების წინაშე აღიაროს, გამოვიდეს და გვითხრას, რატომ იფარავს ის ამდენ ზონდერს, მკვლელს და უბედურს, ერის გამაუბედურებელს, რატომ იხარჯება უმიზნოდ ამდენი ხარჯები და რატომ ატყუებთ თქვენ ქართულ საზოგადოებას. არც ერთი თქვენს მიერ აწყობილი ეგრეთ წოდებული ნაწარმი, ბატონო უჩა, თავიდან ბოლომდე საქართველოში ნაწარმოები არ არის. ეს ყველაფერი თითქოს კონვეირული სისტემით ქმნის ერთ დიდ ილუზიას. და ამის გულისთვის ძველ რომში ნევალეს, რომელიც ვერ უხდიდა საზოგადოებას თანხას და თქვენ ზუსტად ესეთი ხართ, თქვენ მხოლოდ გაგაქთ ბიუჯეტიდან და იქ არაფერი არ შემოგაქვთ, ცარპის კლდიდან აგდებდნენ. რამდენი პროფესიონალი გაყარეთ, დელტას არ აღუზრდია არც ერთი ხელოსანი, რომ მიბარებულიყო იმ პროფესიონალებს, რომელიც ასაკის მიხედვით იცვლებიან. თქვენ გასასამართლებელი საბუთი არ აქვთ, არაფერი თქვენ ქვეყნისთვის არ გაგიკეთებიათ. გარდა იმისა, რომ 21 წლის გოგონა მოიყვანეთ, დასვით თქვენს მოადგილეთ და ემსახურება ღამე სახელმწიფო მანქანა, რომ სახლამდე მიაცილოს. რატომ ვიხდი მე დავით ნემსაძე ამისთვის თქვენს ჯიბეში და ბიუჯეტში ფულს? და რა ინტერესებით არის ეს გამპირობებული? მე ვეკითხები სახელმწიფო უშიშროების სამსახურს, მე ვეკითხები აბსოლუტურად ყველა მაკონტროლებელ უწყებას. თუ აქ არის პირადი ვნებები და პირადი დაინტერესებები, მე ვწუხარო ამის თქმა მიწევს, მაშინ შეამოწმოს ეს უშიშროების სამსახურმა და მისცეს ამას თავისი შეფასება. თუ ეს ასე არ არის, მაშინ რატო არის ესეთი ლოიალიზმი გამოვლინებული, როცა კანონი მკაცრად ადგენს იქ მომსახურე პერსონების გადაადგილების, მიღების, მგზავრობის და ანაზღაურების წესს? მე დავით ნემსაძეს არ მინდა, რომ ჩემი ბიუჯეტი იფლანგებოდეს უმიზნოდ. მე ამის რეალურ სურათებს დღეს უყურებ და ძალიან მრცხვენია ამის გამო. ასე რომ აუცილებლად მოხდება სამოქალაქო საბჭოს შექმნა. თქვენ მიზანმიმართულად ებრძვით ქართულ ავიაციას. ქართულ ავიაციას დღეს არ დარჩა ტექნიკური მომსახურების სამქმეები, იმიტომ რომ მისი გადაბარება მოახდინეთ თქვენ და ამ მოტივით დაკონსერვდა სამხედრო ავიაცია. ამის გამო ქვეყნიდან გარბიან ფრინავები, აფარებენ თავს კონგოს და სხვა ქვეყნებს, რათა მათი პროფესიული მომენტები შეინარჩუნონ, ხოლო ავიაცია კონსერვდება და არის დაინტერესება შავბაზარზე ის გაიყიდოს აფრიკაში და სხვა ქვეყნებში. ეს არის მიზანმიმართული სამშობლოს ღალატი, ამას ჩვენ თქვენ არ გაპატიებთ. გმადლობთ ყურადღებისთვის.